ძალითა მამისათა და ძისათა და წმინდა სულისათა. ამინ. დღეს ჩვენი ერის ცხოვრებაში პრობლემატური საკითხი არის ჩვენი ერის ერთობა და საერთოდ ერის გადარჩენა. საერთოდ ერის გადარჩენა. Რას ვხედავთ ჩვენ ისტორიაში, რომ გამოვიტანოთ ამ რაღაცა განვლილი გაკვეთილებიდან დასკვნა და ჩვენც მივიღოთ ესა ის რაც სასარგებლოა. ისტორიას არ შეგახსენებთ, ეგ თქვენ თვითონ შეგიძლიათ წაიკითხოთ, რომ იოსების წყალობით, იაკობის შვილის იოსების წყალობით, შიმშილობის პერიოდში ებრაელები მოხდნენ ეგვიპტეში. მოკლედ შეგახსენებთ, რომ დრო არ არის, რომ უკვე სამმა კაცმა იქადაგადა მეტი და არ გადავკალო თქვენი ყურადღება. 400 წელზე ცოტა მეტი ხანი მეტხანს იყვნენ ეგვიპტეში ებრაელები. Magram, şans ro ebraelebs uke sarçmuneba dakarguli khonda. Da khedavt ro ghtis madli agar aris matze. Egiptelebi sashinlas tanjaven didi shromit ebraelebs gaçamebulebi arian da turas me pretenzias tsamoaqeneben kargi tskhovrebis mosapoeblat upro umdzimdeba tskhovreba. ეგვიპტელების მიერ. როდესაც გამრავლდებიან ეგვიპტეში, ეგვიპტელები ამბობენ, რომ ესენ ისე მრავლდებიან ჩვენ ერთში, რომ ეს პრობლემა შეგვექმნიან, ეს ცხოვრებაში ყოველთვისია. ვისაც თავისი ერისთვის ყურადღება არ მიუქცევიეს, მეფეები ყოფილან, პრეზიდენტები ყოფილან, თუ ვინ ყოფილან და უცხო ხალხი უფრო მეტად მომრავლებულა, ყოველთვის ეს ხედავთ ისტორიიდან, რომ პრობლემა ყოველთვის შექმნილი ხდება იმ ქვეყანაში, სადაც გამრავლებული სხვა ხალხი არის. ყოველ შემთხვევაში მაშინ უნდა თქვა, რომ აღარ არსებობს ერი და არის რაღაცა მამული და ხალხი ცხოვრობს იქა. მაგრამ თუ ეროვნულობაზე ვამბობთ, მაშინ ერი უნდა შეჭავრდეს უცხო ხალხსა. და ეგვიპტელები შეშფოთებულები არიან, რომ ესენი მრავლდებიან ძალიან მაგრა და მოდი დავავალოთ ბებია ქალებს, რომ ვინც კი ვაჟი დაიბადება, რომ მოსპან მოკლად. მოხდა ეს თუ არ მოხდა, მერე ხედავენ, რომ ვინც კი ბავშვი იბადება მამრი, ყველაზე ბრძანება არის გამოცემული, რომ მდინარე ნილოსში გადააგდან, წყალში გადააგდან ბავშვი, უნდა მოსპან. მარტო ტოვებენ ქალებს, რომ საერთოდ ეგვიპტელებმა სიმრავლით ამჯობნონ მამაკაცების მხრივა ებრაელებს, რადგან ომი რო დაიწყას, ან რაღაცა უბედურება იყოს, ესენი ჩვენს წინააღმდეგ გამოვლენო. შევჩერდეთ ახლა, რომ შეწუხებულია ძალიან ებრაელი ხალხი. და შეწუხებაში, ტანჯვაში, ადამიანის ბუნება არის, რომ ყოველთვის ადამიანი შემობრუნდება, რომ აღარ საიდან რო ხსნა არ არის და მერე დაფიქრდება, რომ ეხლა კი დრო არის, რომ მაღლა ავიხედო და ღმერთს ვთხო შემწეობა. იქნომდე არა, რუსეთში გამოთქმული არის, რომ გლეხიო მხოლოდ მაშინ გადაიწერს პირჯვარსა, როცა დაიქუხებსო. შენს მოსავალს რო რაღაცა ემუქრება, მაშინ დასტყვები, რომ ღმერთო ან გვალვა არ მოიყვანა და ან ის ხორშაკი არ მოიყვანა. ესეთი რაღაცა და ადამიანების ბუნება ასეთი არის, რომ როცა საშიშროება მოდის რაღაცა, ფათერაკი მოდის, ავამტყობობა მოდის, ოჯახში რაღაცა მსხვერპლი არის რაღაცა, ხო მერე მიდიხარ უფალთანა და სანამ დალხინებული ხარ, ნაკლებად ადამიანი მიდის. და აი ებრაელები, როცა უკვე თლიანად განადგურების წინაშე დადგნენ და ღმერთმა უნდა მოულინოს რაღაცა ხსნა ამ ხალხსა, შეღაღადეს ღმერთ, შეღაღადა ებრაელმა ერმა. Da საინტერესო არის, რომ ვინ უნდა წაუმძღვაროს ერს ღმერთმა
ერის გადარჩენისათვის. ვინ უნდა წაუძღო არას? იცით რომ მოსეს ისტორია რომ როდესაც ეს ბავშვიც უნდა გადაეგდა დაბადებული პატარა მოსე წყალში სამი თვე კი შეინახეს მისმა მშობლებმა და მერე მაინც წაართმევდნენ ეგვიპტელები და წყალში დაახრჩობდნენ ბავშვსა და მოფისეს ის პატარა რაღაცა კალათი იყო ჩააბძანეს ჩიგა პატარა მოსე და იქ წყალის ნაპირზე დადეს ამ დროს გამოვიდა საბანაოდ ფარაონის ასული და კირილის ხმარო მოესმა მივიდნენ და ნახეს ლამაზი ბავშვი არის ძალიან და შეებრალათ რომ მოეკლა და თქვეს რომ მოდი და გავზარდოთ ეს ბავშვი გავზარდოთ ეს ბავშვი და იშვილა ფარაონის ასულმა იქ იყო მისი და ერთი რა მოხდებაო ნეტარ გადააგდებენ წყალში თუ არ გადააგდებდნენ მოსეს და როდესაც დაინახა რომ ამ ასულმა ფარაონისა მაიყვანა ეს ბავშვი იქვე მირბინა და უთხრა ხო არ გინდათ რომ ძიძად ვინმე მოვიყვანო რომ ძუძუ მოაწოვოს პატარა ბავშვსაო და კიო გვინდაო გაიქცევა და მოსეს დედას მოიყვანს ეს გოგო აი ძიძა მოგიყვანეო და ეს ძიძა ზრდის ძიძა ვითომართლა ძიძა კი არა დედა არის და ეს გამწარებული ერი განადგურების წირაზე მისული ერი ამ ქალსა აღმოაჩნდება უზარმაზარი პატრიოტული გრძნობა თავისი ერისა გადარჩენის თვით ინსტინქტიდან გამომდინარე და ჩანს რომ ისე ზრდის ამ პატარა ბავშვსა ისე ზრდის მიუხედავად იმისა რომ ფუფუნებაში იზრდება ალბათ გაუმჟღავნა იმა რომ ის არ არის ეგვიპტელი არამედ ის არის ებრაელი და ისეთ პატრიოტულ გრძნობას ჩადებს ამ ბავშვი რომ ეგეთი პატრიოტული გრძნობის მქონე ადამიანი მაშინ ებრაელებში არ მოიპოვებოდა არ მოიპოვებოდა და უფალმა რომ გადახედა იმ ებრაელებში არ არის ესეთი პატრიოტული გრძნობის მქონე ადამიანი თავისი ერისათვის როგორც მოსე არის ისე აღზარდა იმ დედამ ანუ იმ შემთხვევაში ვითომ ძიძამ ის პატრიოტიზმი თუნდაც იგიდან ჩანს რომ როცა ეგვიპტელი სტანჯავს და სემს ებრაელსა მივალის და მოხკლავს ამ ეგვიპტელსა ხოლო როცა ებრაელი ებრაელს ეჩხუბება მაშინ მივალის და იყვე რატო ეჩხუბებით ერთმანერთსა თქვენ ხო ებრაელები ხართ ნუ ასე არის თუ ისე არის გაიგებს ბოლოს ფარაონი რომ ვიღაცა ეგვიპტელი მოკლა მოსემ ანუ თავის შვილი შვილობილმა და ეგვიპტელებსაც თურმე რამხელა პატრიოტიზმი ჰქონია მე ყოველთვის განცვიფრებული ვიყავ რომ როგორ არის მეთქი რომ ეგვიპტე მოდის და თავის მოწოდების სიმაღლეზე არის რბამბობ როგორც ერი და როგორც ქვეყანა თურმე იმათაც უზარმაზარი პატრიოტული გრძნობა ჰქონია რომ აი ამ შვილი შვილს იმეტებს რომ ეს უნდა მოკლას ფარაონმა რიგითი ეგვიპტელის მოკლისთვის და გამოეკიდებია და გაიქცევა და მიდის სხვა ქვეყანაში ეს არის სინაის ნახევარკუნძულზე მიდიანელებთან და იქ თავს შეაფარებს ვინმე მღვდელს არა ებრაელს მაშინ ებრაელებში ჯერ მღვდლობა არ არის დაწესებული მე მაგალითად ენციკლოპედია როდესაც წავიკითხე და იქ ენციკლოპედიაში წერია პირველადაო ნამდვილი ცოცხალი ღმერთის მაღიარებელი იყო თითქოს აბრაამი და თითქოს ებრაელი ერი რა თქმა უნდა ეს არ არის სწორი იქნობამდე მელქისედეკი არსებობდა სამღვდელოება არსებობდა და ხედავთ თუნდაც მოსეს დროსა რომ უკვე თურმე ჩამოყალიბებული მღვდელმსახურობა არის და ცოცხალი უზენაესი ღმერთის მადიდებელი თურმე ყოფილან და მაცხოვარი ესო ქრისტე როცა მობრძანდება ამ დედამიწაზე კი არ ამბობენ იესო ქრისტე აარონ მღვდელმთავრის წესით ან იმას კი არ ამბობენ რომ ელიაზარის წესი და რომელიმე სამღვდელო ებრაელი სამღვდელო პიროვნების წესით არამედ აქ არის პირდაპირ გამოკვეთილი რომ
იმათ უწინარეს ვიღაცა იყო სამღვდელოება, ეს ძალიან საინტერესო მომავალში ახლა არის ამის კვლევის დრო, მელქისედეკის წესით. აი მელქისედეკის წესით მყოფი სამღვდელოება არის ძალიან მშვიდობის მოყვარე, ძალიან ლმობიერი, ძალიან მოსიყვარულე, ძალიან პატივის მცემელი და შემოდის აი ეს მაცხოვარი იესო ქრისტე მელქისედეკის წესით ისევ ისეთი პიროვნება, რომელიც ამბობს, რომ ერთ ლოყაში რომ დაგარტყმენ, მეორე ლოყა შეუშვირე. რამდენჯერ მიუტევაო პეტრე აუბნება მაცხოვარი იესო ქრისტეს ჩემს მოყვასა? შვიდ გზისაო და შვიდ გზის კი არა, შვიდჯერ 70 გზისაო. თითო დღეში, ესე იგი, მოაქვს სუნთლად სხვა რელიგია. არა მოსეს რელიგია, არამედ მოაქვს მელქისედეკის რელიგია, მაცხოვარი იესო ქრისტეს. ჩემო საყვარელო ადამიანებო, მოსეში რომ დაინახავ სამ პატრიოტიზმსა, თუ ადამიანს პატრიოტული გრძნობა არ აქვს, ის ერს ვერ უწინამძღვრებს. ვერავითარ შემთხვევაში ვერ უწინამძღვრებს. ის ცეცხლი უნდა გეკიდოს, რომ ერი გადაარჩინა. განწირული უნდა იყო. ამისათვის განწირული უნდა. თუ ეს განწირვა არა გაქვს, სულ ტყუილი არის, შენ ვერაფერს არ გააკეთებ. იქნები ჩვეულებრივად მსახური, რიგითი მღვდელმსახური იქნები, რიგითი წინამძღვარი იქნები, მაგრამ ვერაფერს ვერ გააკეთებ. აი ეს ცეცხლი დაინახა მოსეში ღმერთმა და აბა უძახის მერე მაყლოათან, როცა ცეცხლი ეკიდა და დარიგებას ადლევს ღმერთი, რომ შენ უნდა გამოიყვანო ეგვიპტიდან ეს ჩემკენ შემობრუნებული, რომელიც შემომღაღადებს ერი ებრაელი ერი. მე მინდა შევახსენო ყველა პიროვნებას, რომელი უფრო ძლიერი არის მოსეში, რწმენა ღმერთისა თუ პატრიოტული გრძნობა. პატრიოტული გრძნობა 1000ჯერ მეტი არის მოსეში, ვიდრე რწმენა. რადგან ყოველთვის როცა რას მეუბნება ღმერთი მოსესა, მოსე არ ემორჩილებ. წერა წაკითხული იყო და აი ერთ-ერთი მინდა რამდენიმე მუხლი წავიკითხო, ჩემო სიხარულებო. ამოარჩია მოსე ღმერთმა და უთხრა, მე ვიქნები შენთან და ეს გექნება ნიშნად მე რომ მიგავლინე, როცა გამოიყვან ამ ხალხს ეგვიპტიდან, ემსახურეთ ღმერთს ამ მთაზე და უკვე რწმენას ასწავლის უფალი. და უთხრა მოსემ ღმერთს, აჰა მე მივალ, უთხრა მოსემ ღმერთს, აჰა მე მივალ ისრაელის ძებთან და ვეტყვიმათ, თქვენი მამების ღმერთმა მომავლინა მეთქი თქვენთა და მეტყვიან, რა არის მისი სახელი, რა უთხრა მას? და უთხრა ღმერთმა მოსეს, მე ვარ, რომელიც ვარ. და თქვა ასე უთხარ ისრაელის ძეთ, მე ვარმა მომავლინა თქვენთანო. მე ვარმა მომავლინა თქვენთანო. აი ესა სახელი მისი. მე ვარმა მომავლინა. და მიდის ეს ებრაელ ხალხთა და ჯერ ეწინააღმდეგება. მე ვერ ვიქნები წინამძღვალი, ვერ ვეტყვი ვერაფერსა. ენა ბლუ და ენა ბრგვევარო. ღმერთი ეუბნება, ვინ მის ადამიანს ენა? ვინ მის ადამიანს გონება? ვინ მის ადამიანს ფორმა? ყველაფერი ჩემიდან მოცემული. არა, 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 მე ვერა ვერაფერს ვერ გავაკეთებო. არ ემორჩილება ღმერთს მოსე. და გამოვალ გაბრაზებული არის, განრისხებული არის ღმერთი. და უთხრა მოსეს უფალმა, ვინ მის საბაგე კაცს, ან ვინ ბადებს მუნჩს, ან ყრუს, ან მხედველს, ან ბრმას, თუ არა მე უფალი, და ახლა წადი და მე ვიქნები შენ ბაგესთან და გასწავლი რაც უნდა უთქვა. და მოსემ უთხრა, გევედრები უფალო, სხვა მიავლინე ამის გასაკეთებლადაო. სად არის მორჩილება უფრო დიდი არის მოსესი ღვთისადმი თუ პატრიოტული გრძნობა? რომელი არის პატრიოტული გრძნობა? და აი პატრიოტული გრძნობის გამო თამოიჭია წინამძღვრად და რწმენას ასწავლის მერე გზაგზა. მაგრამ პატრიოტული გრძნობა ცოტა შეუსწავლელია. მე ხშირად ფიქრობ ხოლმე, რომ ეს პატრიოტული გრძნობა გენური ბუნება, გენში არის ეს. მე რო ხანდახან მეტყვია ხოლმე, რომ ნეტა როდის არ წმენა მაქვს, როდის შეძენილია და პატრიოტული გრძნობა დაბადებიდან მაქვს. დაბადებიდან მაქვს ეს. ეს თურმე ამის სწავლა არ შეიძლება. პატრიოტიზმის სწავლა არ შეიძლება. ცეცხლი უნდა გეკიდეს, მუცლიდან უნდა გეკიდეს ცეცხლი.
ძუძუს რო წააწოვებდა ის დედა რომელიც თითქოს ძიძად იყო იმან ყველაფერი შეაწოვა პატრიოტული გუნდობა შეაწოვა მე მახსოვს ჩვენთან გერგეთში დედულეთში რო ვიზდებოდი ჩვენ ისეთი ის აკაჟებდნენ ჩვენი წინაპრები ის ვინებიც ჩვენ გვზდიდნენ ფანდურს რო დამღერებდნენ მე ფანდური არც არ მინახე ეგ დამღერა დაემღერა რო ქალა მიდიხოდი და ეგ ცოტა ისა მე რაღაცა ის კაბები გიფრიალებდა და ვაიმე სუ გული წამევიდა სადა სუ ვაშკაცობაზე და სუ რაინდობაზე და სუ სიყვარულზე იყო ეს იერი სიყვარულზე და მამული სიყვარულზე იყო ყველა სიმღერა რო ჩამოვკრავდნენ ჩვენ წინაპრები გლეხი იყო მწყემსი იყო ხო ცეცხლ წაგიკიდებდა ეროვნულ ცეცხლს წაგიკიდებდა თუ ეს გრძნობა რა გაქვს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება რომ ერის წინა მძვარი გახდე არ შეიძლება მოსე არის მისი მაგალითი მოდის მოსე და არიგა ღმერთმა რომ შენ უნდა გამოიყვანა და გამოისტუმრა მოდის და გზაზე ხვდება უფალი და მოკლვას უპირებს მოსეს ბიბლია დუმს ამის შესახებ რატომ უნდა მოკლა ჩანს რომ არ ემორჩილება მაგრამ დაფარა ამის დამწერმა დაფარა რომ მოსეს რატო უნდა რომ უფალმა მოსე მოკლას ჩანს რომ აქაც არ ემორჩილება როდესაც ერთ-ერთ პერიოდში ებრაელები დაარღვევენ ცნებას საშილა დაარღვევენ და უფალს უნდა რომ დაღუპას ეს გარკვეული საზოგადოება იმ ებრაელებისა მოსე მივალის და ეუბნება თუ მაგად დაღუპაო უფალო მაგ შემომსაშალე შენ წიგნიდან და ეს იმდენად დიდი არის მოსეში სიყვარული თავის იერისა და ხედავთ რომ მერე მთლიანად მთელი ებრაული ცხოვრება დაფუძნებული არის მოსეზე ესე იგი მოსეს სარწმუნოება მინდა რომ მაინც ერთი ეხლა აღარ გვაქვს რომ ძალიან ბევრი ქადაგება იყო მინდა გავასხვავა რომ მოსესზე დაფუძნებული სარწმუნოება მკაცრია არავისი დანდობა არ არის უცხოტონთა დადობა არ არის იმდენად დიდი პატრიოტიზმი არის რომ ის კი არა ხო თავისუფლება უნდა და მოსეს თავისი ებრაელი ხალხისა ხო მაგრამ ეს თავისუფლება მერე გამოყენებული იყო ყველანაირად რომ სხვათა ერებზე ებატონათ ამათ კაცრი არის ესა კაცრი მოთხოვნილება ყველა განადგურე ყველა მოსპე აი მელქისედეკისა და უფლისა სულ სხვა არის სულ სხვა სარწმუნება მომავალში გვექნება ამის ამის შესახებ საუბარი ძალიან საინტერესო საუბარი არის იმიტომ რომ ჩვენი როცა ჩვენ ვამბობთ რომ ჩვენი ენით ემხილება ქართველ გაბრწყინება იცი რა გონია საქართველო იბერია გაბრწყინდება გაბრწყინება იცი რა გონია და შემოუვა თურმე ძალიან უხვად საჭმელი ჩასაჭმელი კომფორტი აიწყობიან დაიწყები არ არის ამისა ენით ემხილება იმიტომ რომ ჩვენში შემოიტანა მელქისედეკმა და შემოიტანა მაცხოვარმა იესო ქრისტემ სუ სხვა რელიგია გახსოვთ იცი რა შეუბნება ებრაელებსა რომ თქვენაო რატო მიიღეთ ესაო ესა თქვენი გულქვაობის გამოთავ თქვენი გულქვა ხალხი იყავით თქვენაო და აი ეს მკაცრი რელიგია მაგტომა შემოსული და მაცხოვარი ესო ქრისტე სუ სხვა რაღაცა რელიგია შემოაქვს ეს რელიგია არის სიყვარულისა ეს რელიგია არის პატივოსნებისა ეს რელიგია ერთმანეთის პატივის სემისა მიტევებისა ყველაფრისა თუ ეს არა გაქვს შენ ვერც მელქისედეკის წესით მორწმუნე ხარ და ვერც მაცხოვარი ესო ქრისტეს ამიტომ მე ხშირად როცა თქვენ ძველახთმას კითხულობ და იქა თუნდა დავითი აიღა აპა იმას კბილები დაგლიჯე ამას ისაო იმას კეფა ჩაუხეთკე იმასა ეს იესო ქრისტეში და მელქისედეკი არაჩანს ეს არაჩანს ამიტომ არის რომ ის აუარა გვერდი და მელქისედეკის წესით შემოვიდა მაცხოვარი ესო ქრისტე სამარად ჟამომღდლად ღდელთაო მერთმა დაგლოცავთ გაკურთხა სიხარული მოგცეს